Momol cuiras mtelim soplius urat gabis centrshi Amerikis sheartebuli shtatebi ikneba radgan 5 noembers kveqanashi saprezidento archevnebi gaimarteba romelshits ertmanets vitseprezidenti Kamala Harrisi da 45 prezidenti Donald Trumpi daupirisperdebian. Მოსალოდნელია რომ წელს ქვეყანაში რეკორდული აქტივობა დაფიქსირდება. Გამარჯვებულის ვინაობასთან დაკავშირებით წინასწარ პროგნოზის გაკეთება კი თითქმის შეუძლებელია, რადგან დემოკრატი და რესპუბლიკელი კანდიდატები ერთმანეთს უდიდეს კონკურენციას უწევენ და მათი ბრძოლაც საკმაოდ დაძაბული იქნება. Თამამად შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის ახალი პრეზიდენტის არჩევა წლის ერთ-ერთი უმთავრესი მოვლენაა, რადგან მარტივად რომ ვთქვათ, სწორედ ზე სახელმწიფოს ლიდერი განსაზღვრავს გლობალურ გეოპოლიტიკურ კლიმატს და დასავლური სამყაროს ზოგად პოზიციას. Გარდა ამისა, მომავალ კვირას ამერიკის ფედერალური რეზერვი მონეტარულ პოლიტიკასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს და არსებობს საფუძვლიანი მოლოდინი იმისა, რომ ფედის კომიტეტი რეფინანსირების განაკვეთს 25 საბაზისო პუნქტით შეამცირებს, რის შედეგადაც ძირითადი განაკვეთი 4.75%-ით განისაზღვრება. ამ ყველაფერთან ერთად, მომავალ კვირას უმსხვილესი ამერიკული კომპანიები თავიანთ კვარტალურ შედეგებს გაასაჯაროებენ, რასაც ინვესტორები, რა თქმა უნდა, უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებენ. Americii garda se axlebe ikneba Did Britaniyachi, sadats prognozirebulia rom Inglisis Centraluri Banki monetaru politikas 25 sabazo punktit sheamtsireps. Aseve shevitqobt Britanetis uakhles statistikas vajrobastan, inflatsiastan da umushevrobastan dakavshirebit. Inflatsiur statistikas ganaakhlebs Chinetis mtavrobats, tumtsa amaze gatsilebit mishnolovania imis gageba, gaizarda tu ara industriuli tsarmoebis indeksi, romelis bolo periodis gamavlobashi sagangasho monatsemebs achvenebs. Საინტერესო სიახლეებს შევიტყობთ მეზობელი თურქეთის მხრიდანაც. Პირველ რიგში გავიგებთ რა ბედი ეწია ინფლაციას, რომელიც წესით 48%-ამდე უნდა იქნეს შემცირებული. ასევე შევიტყობთ გაიზარდა თუ არა უმუშევრობის დონე და სიღარიბის მაჩვენებელი. Თამამად შეიძლება ითქვას, რომ მომავალი კვირა ამერიკისა და მთელი მსოფლიოსათვის განსაკუთრებით დატვირთული იქნება, რადგანაც ასეთი მნიშვნელობის მოვლენები ერთ კვირაში ძალიან იშვიათად თუ ხდება.